ჰომოფობის წინააღმდეგ მიმართული აქციის დროს დაზარალებულები დამნაშავეების დასჯას ითხოვენ. იდენტობის 10 საჩივარი შინაგან საქმეთა სამინისტროში და პროკურატურაში ორშაბათს შევა. როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ აქციის მონაწილეთა მიმართ მუქარის ფაქტები დღემდე არ წყდება რამდენიმე ადამიანმა მუქარის გამო პოლიციას უკვე მიმართა. Რუსთაველის გამზირზე 17 მაისს ჰომოფობიის საწინააღმდეგო მსვლელობისას დაზარალებულები პოლიციას და პროკურატურას მიმართავენ. ასოციაცია იდენტობაში ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფისა და მშვიდობიანი შეკრების უფლების შეზღუდვისთვის ორგანიზაციის წევრთა და აქციის სხვა მონაწილეთა 10 საჩივარი მზადდება. Გვაქვს ჩვენ მომზადებული 10 საჩივარი და ორშაბათს უკვე ჩვენ წარუდგენთ, როგორც მელაბიშვილის უწყებას, ისე ზოდელავას პროკურატურას წარუდგენთ და შემდგომ მათ უკვე იმსჯელონ და მისცენ კვალიფიკაცია, როგორც მათმადიდებელ მშობელთა კავშირის, ასე პოლიციელების და პატრულის ქმედებას თუ მოქმედობას. ვიცოდით, რომ გამორიცხული არაფერი არ იყო. მიხეილ ხალიბეგაშვილი ერთ-ერთი მათგანია, ვინც 17 მაისს აქციაში მონაწილეობდა. ის ასევე ერთ-ერთია 10 მომჩივან შორის. მიხეილი ამბობს, რომ აქციის შემდეგ მუქარის შეტყობინება Facebook-საც მიიღო და ამის შესახებ პოლიციას აცნობა. ქუჩაში ძალიან აგრესიულად არის ხალხი გაწყობილი, ვინც ცნობს და ვინც მიცნობს აქციის შემდეგ და უბანში თავარია ყველაზე დიდი პრობლემები ამასთან დაკავშირებით, რომ იყო ესეთი საუბრები, რომ საერთოდ აღარ შემიშვან უბანში და ასეთი დისკრიმინაციის სკორპიო ამ აქციის მერე უფრო. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში გვითხრეს, სექსუალურ უმცირესობათა წარმომადგენლების მიმართ მუქარის ორ ფაქტზე რამდენიმე ადამიანი პოლიციამ უკვე დაიბარა და სიტყვიერად გააფრთხილა. შინაგან საქმეთა სამინისტროში მიიჩნევენ, რომ 17 მაისის აქციაზე პოლიციის ქმედება სათანადო იყო. ამაზე უარესები ხდება დისკრიმინაციას გულისხმობ ადამიანის საერთოდ თბილისშიც და საქართველოში, თუმცა ეს კამერების მიღმართება და რაღაც მომენტში ზოგჯერ საზოგადოების მიღმართება ხოლმე ეს პრობლემა. როგორც იდენტობაში გვითხრეს, საგამოძიებო ორგანოების მხრიდან აქციის მონაწილეთა მიმართვების რეაგირების გარეშე დატოვების შემთხვევაში 10-ვე საჩივარი სტრასბურგის სასამართლოში გადაინაცვლებს.